კრიტიკულ მედიას მივასწრებს სხვადასხვა მისამართებს, სადაც ლაივ რეჟიმში შეგეძლება თქვენ თვითონ ნახოთ, ვინ ცხოვრობს ჩვენს გვერდით, თუმცა ამ ყველაფერს მე კიდევ ერთხელ ერთდროულად ვერ გავასაჯარებ, იმიტომ რომ მიმდინარეობს საერთაშორისო გამოძიება, ამიტომ რომ არ დაზიანდეს ეს გამოძიება, ამას იქნება ეტაპობრივად და ამას გავაკეთებ 4 ოქტომბრამდე. ამბავს, რომელსაც გიორგი ჩიკვაიძე თვეების განმავლობაში ინახავდა და მხოლოდ საქართველოში ამერიკის საელჩოს მიაწოდა დღეს გლდანის ციხიდან გვიყვება. დაპატიმრებული ბიზნესმენი ამტკიცებს, რომ დადგა დრო, როდესაც ქართული ოცნების საიდუმლო კავშირების შესახებ რუსეთთან საზოგადოებამ მისგან ახალი დეტალები მოისმინოს. საზოგადოება უნდა იცოდეს, რომ ჩვენ დღეს ვართ უმძიმესი ექსპერიმენტის ქვეშ, რომელსაც ხელმძღვანელობს FSB და ეს ექსპერიმენტი მოიცავს პირველ იშლისმის შიშის დათესვას. ბიზნესმენი ამტკიცებს, რომ საქართველოში ჩანერგილი რუსული სპეცსამსახურების აგენტები ჩვენი ქვეყნის ტერიტორიიდან შეერთებული შტატების ძალოვანი უწყების თანამშრომლების წინააღმდეგ კიბერ სპეცოპერაციას ატარებენ. ანუ რუსეთი ამერიკული სპეცსამსახურების თანამშრომლებზე თავდასხმისთვის საქართველოს ტერიტორიაზე შექმნილ ამ ეგრეთ წოდებულ კოლ-ცენტრებს იყენებს? ანუ აქ გამოაგზავნეს ადამიანები. კი ბატონო, იმიტომ რომ აქ ძალიან მოქნილია ეს კოლ-ცენტრები, იმიტომ რომ პრაქტიკა დიდი აქვს და საოპერაციო იყო შერჩეული თბილისში არსებული კოლ-ცენტრები. რა მისიით მუშაობს რუსული დაზვერვა საქართველოში და რა სქემით ცდილობენ ამერიკის FBI-ს და სახელმწიფო უწყებების თანამშრომლების გადაბირებას? შაბათის ეთერთან ინტერვიუში გიორგი ჩიკვაიძემ ამ ქსელზე დეტალურად ისაუბრა. ბიზნესმენი ამბობს, რომ ამ სპეცოპერაციისთვის კრემლი საქართველოში ეგრეთ წოდებულ თაღლითურ კოლ-ცენტრებს იყენებს. მაგრამ დავალება 24 წლის დეკემბერ, 25 წლის იანვარში იყო ამერიკის შეერთებული შტატების კონკრეტულად FBI-ის მაღალჩინოსნების დავერბოვება. გიორგი ჩიკვაიძის ინფორმაციით, რუსეთიდან საქართველოში ემიგრირებული მოქალაქეების ნაწილი რეალურად სპეცსამსახურების აგენტია. ისინი აქ ცხოვრობენ ოჯახებით და ერთი შეხედვით მათ საქმიანობაში ეჭვს ვერავინ შეიტანს. ბევრი მისამართი დაგვხდებათ ლამაზი ოჯახი პატარა ბავშვით, ზოგან თითოეული ადამიანი, ეს არის ძალიან კარგად, ესე იგი ეს აგენტურაა რუსეთის თუ ვინები არიან? კი, ანუ ისინი არიან მაკონტროლებლები, ვინც უკვე მართავენ უშუალოდ მუშახელს ამ კოლ-ცენტრებში. სქემა კი მსჯავრდებული ბიზნესმენის ინფორმაციით ასეთია. რუსულ სპეცსამსახურებს თბილისში გახსნილი კოლ-ცენტრებისთვის ამერიკული სპეცსამსახურების და სხვა ძალოვანი უწყების თანამშრომლების დოსიეები, ტელეფონის ნომრები, თანამდებობები, საბანკო ანგარიშები და მათი ფინანსური მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია აქვთ გამოგზავნილი და ჩიკვაიძის განცხადებით, სწორედ აქ თბილისში ხდება ამ მონაცემების დამუშავება და ნადირობა მათ წინააღმდეგ. მათი ნათესავები, მათი საბანკო სასესხო ვალდებულებები, რომ უკვე წარმოდგენა ქონოდათ უშუალო აგენტებს, ვისაც მათზე უნდრავარ, ეს ფაილები დამუშავებულია და შექმნილი არის მოსკოვში, შემდეგ უკვე საოპერაციოდ მოწყობილი არის საქართველოში, თბილისის სხვა კენტრებში. ფაილების ნაწილი, რომელზეც ახლა ჩიკვაიძე საუბრობს, მან სოციალურ ქსელში უკვე გაასაჯაროვა. თუმცა დაპატიმრებული ბიზნესმენი ამბობს, რომ ამ დოკუმენტების სრული ვერსია დაკავებამდე მან საქართველოში ამერიკის საელჩოსაც გადასცა. გიორგი, თქვენ არაერთი ამერიკის მოქალაქის პერსონალური დოსიე გამოდეთ Facebook-ზე. ეს ამ კოლ-ცენტრებიდან მოპოვებული მასალა არის?
ფაილებში ამერიკის მოქალაქეების პირადი მონაცემები ჩანს, რომელიც დაშტრიხულია. თუმცა, ერთ-ერთ ასეთ დოკუმენტში იკითხება, რომ მისი მფლობელის ელექტრონული პოსტა გამოძიების ფედერალური ბიუროს სერვერზეა მიბმული. ანუ ეს პირი ამერიკის საიდუმლო სამსახურის თანამშრომელია. გიორგი ჩიკვაიძე ყვება, რომ რუსული კოლ-ცენტრები საქართველოდან სწორედ ასეთ ადამიანებზე მუშაობენ. კიდევ ერთ დოსიეში, რომელიც პატიმარი ბიზნესმენის სოციალურ გვერდზე გასაჯაროვდა, წერია, რომ კოლ-ცენტრში ამუშავებენ FBI-ის თანამშრომლის სახელად შერონის მონაცემებს. შაბათის ეთერთან სკანდალურ ინტერვიუში გიორგი ჩიკვაიძე იმ ლეგენდაზეც საუბრობს, რომლის გამოყენებითაც რუსული დაზვერვა საქართველოში მოქმედი კოლ-ცენტრების გავლით ამერიკელ საჯარო მოხელეებზე ზეგავლენის მოხდენას ცდილობს. ბიზნესმენი ირწმუნება, რომ ჯერ ეგრეთ წოდებული თაღლითური კოლ-ცენტრების თანამშრომლები FSB-ს დავალებით სამიზნეს ფინანსურ ტერორს უწყობენ, ფულს ზალავენ, შემდეგ კი პრობლემის გადაჭრას საკუთარ თავზე რუსული სპეცსამსახურები იღებენ. პირველადი მისია წარმოადგენდა ამ ადამიანებისთვის პრობლემების და შემდეგ სხვა დანაყოფისთვის გადასაცემად უნდა ყოფილიყო გამზადებული. ერთი გამაზუსტებელი კითხვა მაქვს შენთან. ანუ ამერიკული FBI-ის და ამერიკული სახელმწიფო უწყებების თანამშრომლების ეს დოსიეები რუსეთში შეისწავლეს და ქართულ კოლ-ცენტრს გადმოუგზავნეს, რომ აქედან ყოფილიყო მათზე ფინანსური დარტყმა განხორციელებული, თუ ამ კოლ-ცენტრებს არ უნდა ეკნათ. თქვენ ნახავთ ფაილებში დეტალურად არის შესწავლილი FBI-ის ოჯახის წევრები. რუსული დაზვერვის ეგრეთ წოდებული დანაყოფი კოლ-ცენტრები, სადაც ამერიკელი მაღალჩინოსნების პირადი ინფორმაცია ინახება და მათ რეკრუტირებას ცდილობენ, გიორგი ჩიკვაიძის მტკიცებით, თბილისის ცენტრში სხვადასხვა ადგილზეა გახსნილი. ბიზნესმენი კონკრეტულ მისამართებს ჯერ არ ამბობს, თუმცა ამტკიცებს, რომ FSB ამ ობიექტებს ბიძინა ივანიშვილთან შეთანხმებით იყენებს. მათ კურატორად კი ფინანსური პოლიციის ექს-შეფს სოსო რამიშვილს და მის გარემოცვას ასახელებს. ამაში იყვნენ ჩართული უშუალოდ ბიძინა ივანიშვილი იყო ინფორმირებული და ამას ხელმძღვანელობდა ყოფილი ფინანსური პოლიციის უფროსი სოსო რამიშვილი მის ძმასთან ერთად და უშუალოდ მისი ძმის ჩართულობით ხდებოდა ამ ფაილების მოწოდება საქართველოში. გარდა ამ მომღერალი გია გაჩეჩილაძე, იგივე უცნობი, იყო მენეჯერი და ხელმძღვანელი და საზმაუს მიწისქვეშა სართულებზე განლაგებულ კოლ-ცენტრებს და ეს იყო ერთიანი ქსელი. ბინარიან დასაქმებულები ეგრეთ წოდებულ კოლ-ცენტრებში, სადაც ათობით ადამიანის პერსონალური ინფორმაცია უკანონოდ ინახება. გიორგი ჩიკვაიძე ირწმუნება, რომ მათ შორის რუსეთიდან საგანგებოდ ჩამოყვანილი IT სპეციალისტები არიან. მათი საქმიანობის შესახებ კი ბიზნესმენის განცხადებით იცის ყველა ძალოვანმა უწყებამ, მაგრამ ვერ ეხებიან. კოლ-ცენტრებში მუშაობენ როგორც ქართველი, ასევე რუსი ახალგაზრდა ადამიანები. მინდა გითხრათ, რომ ის ადამიანები, თანაც მე მაქვს უშუალო კონტაქტი, იქ უკვე თავისი ნებით აღარ იმყოფებიან, არამედ მათ ძალით ამყოფებდნენ იქ. ყოველ შემთხვევაში ჩემ დაკავებამდე ასე იყო, მე არ ვიცი რა შევა. თვითონ აპროტესტებდნენ ეს ადამიანები, რომ ჩვენ მოვედით სხვა სამსახურში და როდესაც ნახეს მათ რა ფაილებზე იყო საუბარი და რა იყო მათი მისია, გაპროტესტებისთანავე მათზე ხორციელდება ეწოლა. ამ სქემას უკავშირებს დაპატიმრებული ბიზნესმენი ირაკლი კობახიძის ინიციატივასაც, როდესაც ბიძინა ივანიშვილის პრემიერმა დაანონსა, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქეები, ვინც ინფორმაციული ტექნოლოგიების სექტორში არიან დასაქმებულები, საქართველოში დროებითი ბინადრობის ნებართვას გამარტივებული წესით მიიღებენ. სავარაუდოდ მათ გადაწყვეტილი აქვთ უკვე ამ დანაშაულებრივი საერთაშორისო გაზდა და ამის ასე ვთქვათ საკანონმდებლო დონეზე აყვანა და აბსოლუტურად არ გამორიცხავს, რომ ეს ამას ემსახურებოდეს. მე მეცაც გეტყვით, არაფორმალურად ისინი ევროკავშირს ემუქრებიან, რომ თუ დღეს გარკვეული რაოდენობის ევროპელი პენსიონერები იძარცვება, ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმების შემთხვევაში ეს გასამაგდება და ამის დამადასტურებელ ხელმოსაც უახლოეს პერიოდში მე გავასაჯაროებ. გიორგი ჩიკვაიძე ამტკიცებს, რომ FSB-ს მიერ საქართველოში გამოგზავნილი ამერიკელი მაღალჩინოსნების შესახებ მოპოვებული უკანონო ასობით ფაილი უკვე შტატებშია. ბიზნესმენმა მტკიცებულებები კონგრესმენებს და ამერიკის საელჩოს დაკავებამდე გადასცა. ყველა კონგრესმენს მეგობარი აქტის განხილვის დროს ეს ფაილებიც და გარდა ამისა თითქმის 5 წომეული რაც ჩადიოდა საქართველოს ხელისუფლება ამერიკის ხელისუფლების წინააღმდეგ მეგობარი განხილვის დღეს ედოთ
საერთაშორისო სკანდალის საქმეს ახლა FBI იძიებს. ქართული ოცნების პატიმარი ბიზნესმენი კი მალე დამატებითი სამხილების გასაჯაროვებას აანონსებს.